Shalom, shalom, მოგესალმებით ყველას. აბა შემოდით იმე. და თუ ჩემი ხმა ისმის, გთხოვთ პლუსი დააპლუსეთ. ჩემი ხმა თუ გესმით, გთხოვთ პლუსი მიცეთ. დავალოდოთ, კიდევ რამოდენიმე შემოვა და მე თავიდან არ დავიწყო საუბარი. Ну, კარგი, შემოგვერთება ვინმე, თუ ვისაც აინტერესებს. მოგესალმებით ყველას, ბოკერტოვ, დღემშვიდობისა. ძალიან დიდი ხნის მანძილზე არ გქონდა ჩვენ პირდაპირ ეთერები, ну ეს ჩემი მოუცლობის ბრალია უბრალოდ და რაღაცების კიდევ აღარ მინდა მაგაზე საუბარი. დღეს ამ ჩვენ ჯგუფში დაისვა შეკითხვა იგავზე ორგული მნე, ანუ არასწორი მსახური რო ითქვა. ორგული პიროვნება. ვინც ბატონს ატყუებდა და ამიგავის განმარტება მთხოვეს. მთხოვეს კითხვა დაისვა და მე რადგანაც პასუხები რომელიც დაიწერა თითქმის ყველა კარგი პასუხია თავისთავად. მე არ ვამბობ რომ არც ერთი არასწორია. ყველაში არის რაღაც სიმართლის მარცვალი რაღაც, მაგრამ მე მინდა მთლიანად შეგახედოთ ებრაული კონტექსტით, დაგანახოთ რას ნიშნავს ეს იგავი და რატო ამბობს იესო ამ იგავს საერთოდ. რა უძღოდა ამას. მე კომენტარში დავწერე რომ ამ იგავის განმარტებისათვის ჩვენ გვჭირდება აუცილებლად ბიბლიური კონტექსტი და ებრაული ტრადიცია. ანუ ებრაული რაბინული ტრადიცია. ებრაული ტრადიცია მრავალფეროვანია და კონკრეტულად გვინდა რაბინული ტრადიცია, ფარისეული ტრადიცია, რომელიც იყო მეორე ტაძრის ეპოქაში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შემოგარგება რომ ჩვენ ვიცოდეთ. იესო ქრისტეს დროს არსებობდა ორი ძალიან ძლიერი ფარისეული სკოლა. ეს იყო სკოლა შამაი და ეს იყო სკოლა ჰილელის სკოლა. ეს სკოლები ერთმანეთს კონკურენციას უწევდნენ. და აქედან გამომდინარე იესო ქრისტე რომელიც იყო რაბინი და მოძღვავდა ხალხს, თავისთავად გამომდინარე რომ იესოს თავისი სკოლა ჰქონდა და იესოს სკოლას ერქვათ სათასასუფეველი. ეს თუ ადევნებდით ჩემ მათესახარების კომენტარებს, იქ მე ბევრჯერ ვთქვი რომ იესოს სკოლა იყო სათასასუფეველი და სათასასუფეველის სკოლის მიდგომა ცოტა სხვანაირი იყო. ამ ფარისეულური სკოლების მიდგომები ცოტა სხვანაირი იყო. და ამიტომ ჩვენ ამიგავს ეს გავიგოთ, უნდა გავიგოთ თუ როგორ განმარტავდნენ ის ფარისევლები და როგორ ფიქრობდნენ და როგორი მსოფლმხედველობა ჰქონდათ მათ. მე გითხრათ რომ კონტექსტი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი ეს იგავი რო გავიგოთ, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ მე-15 თავში, სადაც იესო არის თავის მოწაფეებთან ერთად და ნადიმობს მებაჟეებთან და ცოდვილებთან. მოდი წავიკითხოთ. დაკარგული ისა მე-15 თავში არა. ხო, მე-15 თავი. ახლოს მიდიოდა მასთან ყველა მებაჟე და ცოდვილი და უსმენდა მას. ფარისევლები და მწიგნობარი ბუზღუნებდნენ და ამბობდნენ, ცოდვილებს ღებულობს და მათთან ჭამსო. აი ეს ძალიან მნიშვნელობა რომ გასაღები ამ მთელი იგავების სისტემის, ეს არის ცოდვილები. უყურეთ რაში ხდება, რაშია საქმე. მაშინდელი ფარისეულური სკოლა, ესეთ ჰილელის და შამაის სკოლა იყვნენ ამ პოზიციაზე ერთი აზრი ჰქონდათ ამაზე და ამიტომ გამახვილა ლუკა მოციქულმაც ასე რომ ცოდვილები. მაშინდელი იუდაიზმი თვლიდა რომ ებრაელი არ არსებობს ცოდვილი. ანუ ებრაელი ჩვენ აი როგორ გითხრათ, თუ შენ ებრაელი ხარ, შენ ავტომატურად გარანტირებული გაქვს ოლამობამა. ანუ მომავალი ცხოვრება. ამას ასწავლიდა მაშინდელი ფარისეულური იუდაიზმი და ეს სკოლები. და სწორედ ამაში იჭერს იესო ქრისტე, როდესაც ეუბნება მათ. როდესაც მათ ეუბნება,
კი მაგრამ თქვენ ცოდვილ ადამიანს არ თვლით ცოდვად და მე რაღაცე მდებთ ბრალსო თქვენივე მოძღვრებას თქვენ თვითონვე ეწინააღმდეგებით ამას მე გეტყვით და როდესაც იესო იჯდა ამ ხალხთან ცოდვილებთან და მებაჟეებთან ფარისელებმა მიუყენეს და ესეთი იმას დაუწყეს ესეთი პასუხი კი მაგრამ ცოდვილებთან რატო ზიხარო და მე გითხარით რომ მაშინდელი იუდაიზმი მაშინდელი ფარისეული სკოლა არ თვლიდა საერთოდ ერთს ან ებრაულ ადამიანს ცოდვილად არ აღიქმებოდა არის ესეთი მიდრაში ესეთი აგადა თქმულება საიდან მოდის ახლა ამ ფუძეს გეტყვით ამ ყველაფერს ეს მოდის როდესაც აბრაამმა ისააკი შეწირა ბიბლიაში ჩვენ ვხედავთ როდესაც აბრაამმა ამოიღო დანა და უნდა დაერტყა ამ დროს ანგელოზი ეცხადება მას და ეუბნება აბრაამ უკვე გავიგერო შეღმეთის გეშინია და გიყვარს ღმერთი ამიტომ ნუ დაკლავ ბავშვს არაფერი არ უკნა შენ შვილსო ნუ თავისთავად აბრაამი დათანხმდა მაგრამ აქ უკვე იწყება აგადა აქედან იწყება თქმულება რომ აბრაამი ეუბნება მეო ჩემი შვილი გავწირეო და ღმერთისთვის მაშინ ერთი თხოვნა გამიკეთოსო რაო ეს ანგელოზი ეუბნება რა თხოვნა გაქვს ესეთიო აბრაამი ეუბნება რომ ყველა ჩემი შთამომავალიო რომელიც აქედან წამოვაო ყველა გადარჩენილი იყოსო მომავალი ცხოვრებისთვის ოლამობამისთვის ყველა გამზადებული იყოსო რაზეც ღმერთმა დაათანხმდა კიო ეგრე იყოსო მაშინო და გაუგზავნა ცხვარი აი ეს კრავი რომელიც უნდა შეწირა ისააკის მაგივრად აქედან კიდევ მეორე თქმულება იწყება როდესაც აბრაამმა ცხვარი დაკლა მას მისი რქებისაგან გააკეთა შოფარი საყვირი და ღმერთი როდესაც ეუბნება რომ წელიწადში ერთხელ ისრაელს ჰქონდა საყვირის დღესასწაული ამ საყვირის დღესასწაულზე ღმერთი იხსენებდა აბრაამის მიცემული პირობას რომ ყველა ებრაელი გადარჩენილია არ არსებობს ყველა ებრაელი ცოდვილი აიგეთ რა ხდება საქმე ამიტომაც ამბობს იოანე მოციქული თუ იოანე ნათლისმცემელი თუ გახსოვთ თქვენ მათეს სახარებაში როდესაც ამბობს რომ ფარისევლები მიდიოდნენ მასა მოსანათლავად და ეუბნებოდნენ ნუ ამბობთ რომ თქვენი მამა აბრაამიაო აბრაამის შვილები რადგანაც ღმერთი ძალუց აბრაამის შვილები ქვებიდან წარმოწამო ანუ იოანემაც იცოდა ეს სწავლება ფარისეულის სწავლება რომელიც იყო მაშინ და ამ დროს ამხილა რომ თქვენ ცოდვილები ხართო იესოს მიდგომა სხვანაირი იყო იესოს მიდგომა იყო სხვანაირი და აქედან იესო იწყებს იგავებით ლაპარაკს როდესაც ფარისეულებმა ეს პრეტენზია წაუყენეს იესომ დაიწყო ფარისეულების მხილება თავიანთ სწავლებაში რომ არასწორად ისინი ასწავლიან იესოს როდესაც იესო ქადაგებს ჩვენ გვესმოს რომ იესო ქადაგებს თავისი სკოლის მოძღვრებას თავისი სკოლა რომელიც სათასასუფეველია და აქედან ამბობს რომ სათასასუფეველისათვის ჩემი სკოლისათვის მნიშვნელოვანი ერთი ადამიანის დაკარგულის მოძებნაც. თქვენ თუ ამბობთ რომ არავინ არ არის, არავის არ ჭირდება გადარჩენა, რადგანაც ებრაელები ყველა გადარჩენილია, ეს ასე არაა, პრაქტიკაში ჩვენ ასე ვერ ვხედავთ იესო ეუბნება ამას ყველაფერს და ამიტომ იესოს მოყავს იესოს სკოლის სწავლება უპირისპირდება ფარისეული სკოლის სწავლებას. და ეუბნება რომ და აქედან მოყავს დაკარგულ ცხვარზე იგავი, როდესაც კაც დაეკარგება და დატოვებს 99 მეტრს და წავა იმეთის მოსაძებნად და მოაბრუნებს იმას. აქ ჩვენ იესო გვასწავლებს ერთ ძალიან მნიშვნელოვან გაკვეთილს ამ იგავში. ამ დაკარგულ ცხვარზე რომ ღმერთისთვის რაც თავია კი ერთია მნიშვნელოვანი ამ იგავში ჩვენ ხედავთ რომ თითოეული ადამიანი მნიშვნელოვანია მაგრამ აქ არის კიდევ ებრაული მსოფლმხედველობა რომელიც ძირითადად თავარ არსად ატარებს. ასე აღარა, გაიგეთ ის ერთი რომელიც დაიკარგა, ასე აღარა, ანუ ის წონა რომელსაც აქვს ამ 100 ციფრს, ის აღარ არის. ანუ ერთიანობა დაიკარგა და ეს ერთიანობა აღარ არსებობს. ამიტომ ის ერთი მნიშვნელოვანი რომელიც უნდა დააბრუნოს იესო. ღმერთისთვის ყველა მნიშვნელოვანია ჩემოკარგება რო იცოდეთ სათითაოდ, მაგრამ ამ სათითაოს სისავსე, რასაც ქვია სისავსე 100. ეს აღარ არის. ამიტომაც მიდის ეს ადამიანი ამ ცხვრის მოსაძებნად. და იესო უპირისპირებს თქვენ არ ზრუნავთ ხალხზე,
თქვენ ამბობთ რომ ყველა გადარჩენილია, მაგრამ ჩემი სკოლა ასწავლის რომ უნდა ვიზრუნო ადამიანზე და დაკარგულია. პრაქტიკა იესო უპირისპირდება მათ თეორიას პრაქტიკას. პრაქტიკაში ეს ასე არ აღევნება იესო. მეორე იგავი მოყავს დაკარგულ დრახმაზე, რომელიც დედაკაცმა დაკარგა დრახმა და ყველაფერი მიატოვა, წავიდა მის მოსაძებნად, მოიტანა, მოძებნა, გაიხარა და ხარობდა დაუძახა მეზობლებს. როგორც დაკარგული სხვაშიც არის ამ იგავშიც, ასეც არის ის რომ სიხარულია. სიხარულია იმ სისავსის. დამიჯერეთ ხალხო, იმ სისავსის სიხარულია, რადგანაც იმ ანგელოზებს უხარია როგორც იმ ერთი ადამიანის დაბრუნება, აგრეთვე იმ ანგელოზებს და ღმერთს უხარია რომ ის სისავსეა, რომელიც მოქმედებს. რატოა მნიშვნელოვანი სისავსე? სისავსე ეს ნიშნავს, როდესაც ეკლესიის სისავსე განაპირობებს ნიჭების განთავისუფლებას. ნუ აი ეს შემდეგ შემდეგ თუ მექნებათ რომ აგიხსნით ამას, რატო აქვს მნიშვნელობა. მაგრამ ხო ხვდებით რას გულისხმობ? ანუ 100 რო აღარ არის, ის აღარ არის 100. ამიტომ მიდის ის ადამიანი იმერთის დასაბრუნება. ორ მაგი დატვირთვა აქვს. თითოეული ინდივიდუალურ დონეზე ის ერთი ადამიანი მნიშვნელოვანია ღმერთისათვის და ასევე მნიშვნელოვანია კოლექტიური ის, რომელსაც სისავსეს წარმოადგენს ეს 100 ციფრი და ესე ასევე დრახმაზე. იესო ამიგავებით ამ ხელს ფარისევლებს, რომ თქვენი სწავლება არასწორია და ნელ-ნელა უმატებს გრადუსს, აი რომ გრადუსს კი არა, აი ამძაფრებს ნელ-ნელა სიტუაციას. და როცა ამძაფრებს, აი გამძაფრების სიტუაცია მიდის უკვე ზუსტად დაკარგულ ძეზე. როდესაც დაკარგულ ძეზე ყვება იგავს. მესამე იგავს ყვება იესო დაკარგულ ძეზე და გვაჩვენებს მთლიან სურათს. დაკარგულ ძეზე, მაგრამ აქ დაკარგულ ძეში ჩნდება მეორე პიროვნება, მესამე პიროვნება, უფროსი ძმა. უფროსი ძმა, რომელიც მამასთან იყო ყოველთვის და მამის ნებას ასრულებდა. მაგრამ შეწუხებული სახითა ეს უფროსი ძე, რომ ჩემთვის არასდროს არ გაგიკეთებია ნადიმი, არასდროს არ გაგიშლია არაფერი, შენ კი ამეთის დაბრუნებას ხარობო. ამას ეუბნება. ნუ რადგან მამამ უთხრა, შენ ჩემთან ყოველთვის ხარ, როცა გინდა და გეთხოვ და მე პრობლემა არ ქონდა. ფაქტიურად იესო ამხელს, რომ ეს უფროსი ძმაა ხართ თქვენო. და თქვენ არ გიხარიათ ის ცოდვილი და დაკარგული ადამიანების უკან დაბრუნებაო. მამის წიაღში დაბრუნებაო. ანუ ფაქტიურად ფარისევლებს ეუბნება იესო ქრისტე, რომ თქვენ გაქვთო მამიდან ბოძებული ყოველგვარი უფლებაო, მაგრამ არ იყენებთო. ხვდებით? აი, გახსოვთ იესო ეუბნება, არც თქვენ შედიხარ და არც სხვებს უშვებთ. აი ეს პიროვნება, აი ეს ჭიდა ზუსტად ამ ძმას. არც თვითონ სარგებლობდა და არც სხვას ასარგებლობდა. ხვდებით? ანუ ეს მომენტია რა, იესო ამას. აი ეს უწევს ამ იმას. სიტუაციას ამძაფრებს იესო ქრისტე ამიგავით და შემდეგ უკვე უბრუნდება და ეუბნება თავის მოწაფეებს. ყურადღება გადააქვს მოწაფეებს და უყვება ორგულ მნეზე. მოდი ახლა ცოტა ორგულ მნეზე ცოტა დიდხანს შევჩერდებით და ვთქვათ, რომ რა იყო ამ ორგული მნის დანაშაული. განვიხილოთ. ნუ ადამიანმა ბატონმა გაიგო, რომ ორგული მნე ეს იყო პიროვნება, რომელიც არასკეთილსინდისიერად მუშაობდა მასთან და თხოვა ანგარიში. ამ პიროვნებამაც დაფიქრდა, რომ მე სხვა არაფერი არ შემიძლია, მხოლოდ შემიძლია ეს რაღაცების გაკეთება. ბატონი მოვა, აღმოაჩენს ჩემს დანაკლის, აღმოაჩენს, რომ რაღაცა მისი ქონება შევჭამე, ანუ არასდროს გამკარგე, რომ ვთქვათ, და რა აქვს და რა მეშველება. ამ ფიქრებშია. ამ დროს იფიქრებს ესეთ რამს, რომ მოდი ჩემი მევალეები, ვისაც ყავს ჩემ ბატონს, იმათ გაუნახივრებ მათ იმას და გამათავისუფლებ ჩემი ბატონი, მათთან გადავალ მერე. ისინი შემიფარებენ, ამას ფიქრობს. და ესეც მოიფიქრა, ესე გააკეთა, რომ ერთს უთხრა, რომ 100 უკვე ის მართებსო. მოდი ვნახოთ. დაიბარა თავისი ბატონის ყველა მოვალე, პირველს უთხრა, რამდენი გმართებს ჩემი ბატონის, მან თქვა 100 საწყაულის ზეთი, უთხრა მას მიიღე შენი ხელწერილი დაჯექის სასაფო და დაწერე 50. ანუ რა ხდებოდა? როდესაც ადამიანი სესხულობდა ისრაელში, ორი ხელწერილი წერებოდა, ერთი რჩებოდა ბატონს, ერთი რჩებოდა მევალეს. და როდესაც ისინი აბარებდნენ, ისინი ანგარიშებში ასე იყო, რომ ამას 100 უწერია, იმას 100 უწერია. და ამ პიროვნებას, ამ ადამიანს, ვისაც ეს ბატონის
ქონებას განკარგავდა, მას ჰქონდა ეს სია. და როდესაც უთხრა რომ აი შენ როცა გაქვს 100-ო, ხო? მოდი მე ჩემ 100 შავწე და შენც 100 ჩაწერე მაგაშიო. და всё, გამოხვალ განთავისუფლდები ამიდანო. ნუ ამასაც რა თქმა უნდა გაუხარდა 100 და 150-ის გადახდა თავისთავად და ამიტომ გათანხმდა ამაზე. მაგრამ შეკითხვა არის ესეთი რამე. ამ პიროვნების აზრით, ესეთი რამე, როგორ გონია თქვენ, როდესაც ადამიანმა იცის, აი მაგალითად ავიღოთ პატარა მაგალითი მოვიყვანოთ ისეთი. როდესაც ადამიანი ხედავს, რომ შენ ატყუებ შენ ბატონს და ბატონმა გამოგაგდო იმის გამო, რომ შენ არას კეთილსინდისიერი გამგებელი ხარ მისი სახმართველი ხარ მისი საქმეების. როგორ გონია შენ თან იცის რომ რადგანაც თვითონ იყო მონაწილე. როგორ გონია უკან დააბრუნებს ეს ადამიანი იმას მიიღებს? შენ არ ეთქვი შენ ბატონს არაკეთილსინდისიერად მოიქეცი და ატყუებ და მე რაღაც მიზამო. არა შენი ჯერმე წადი აქედან. ანუ ეთქვის ესეთ რამეს. ანუ იესო ქრისტე ამით ეუბნება ფარისევლებს, რომ თქვენ გადმოგეცათ თორის სწავლება, განმარტება თქვენ გადმოგეცათ, მაგრამ თქვენ მას არაკეთილსინდისიერად იყენებთო. ამაზე მიდის შემოკარგებო საუბარი. ბატონი ამ შემთხვევაში ეს არის მე თუ თქვენ გაქვთ ვიდეო ჩემი ნანახი, მე გითხარით რომ იესო ქრისტეს ჩვენ სამ ტიპის იგავს ხედავთ. ჩვენ იგავი არ უნდა შეგვეშალოს, არაკებში არ უნდა არაკების მიდგომით არ უნდა განვმარტოთ იგავი. რადგან რაბინული იგავი ცოტა სხვანაირია. თუ ჩვენ არაკების განმარტებას მიუდგებით, მაშინ თითოეული ლიტერისა სიტყვა იესოსი უნდა განმარტოთ და ალეგორიული განმარტება უნდა მივცეთ, მაგრამ ებრაული რაბინული იგავი ესეთი არაა. რაბინული იგავი გადმოგვცეს მორალურ გაკვეთილს, მთლიანი კონტექსტით და იქ მნიშვნელობა არ აქვს სიტყვებს და სულიერ დატვირთვები არ აქვს. ეს იგავი არის ილუსტრაცია იმ წინა იგავების და წინა იმის სწავლებისა, რასაც იესო ასწავლის ამან. და ამიტომ უთხარეს მოწაფეებს. რატო? აქ კიდევ იუდაური რომელიც ტრადიციას არსებობს, იუდაური ტრადიცია ასწავლის, რომ ფარისევლებს ეზრას დროს მიეცათ უფლება თორის რჯულის სწავლების და განმარტების. ამას ჩვენ ხედავთ ბიბლიაში არის, რადგან ეზრას დროს, როდესაც ეზრა კითხულობდა რჯულს, განმარტებელები იყო, იქ იუდეველებიც იყვნენ, ლევიტელებიც იყვნენ და სხვადასხვა ტომის ხალხი იყო. მანამდე ეზრამდე, ანუ პირველი ტაძრის პერიოდში ეს უფლება ჰქონდა მარტო ლევიანელებს. მაგრამ ბაბილონის ტყვეობაში გადასვლის შემდეგ რჯულის სწავლა დაიწყო ყველამ და ნუ იყვნენ სწავლები იუდეველებიც, ბენიამინის ტომიდანაც და დანის ტომიდანაც და ნუ ყველა იმიდან რა რო იტყვია. ამიტომ თორის სწავლა იტვირთა ფარისევლებმა და იესო ამხელს თქვენი ორგულობაო, ანუ თქვენ რასაც ამბობთ, იმას არ ასწავლითო. უყურას ამბობს. ამხელები იესოს ცოდვილებშია, იესოვნება განათქვენ არ ასწავლეთ, რომ ცოდვილები არ არსებობსო? ეს მოწაფეებს უყვება ამას იესო და აძლევს აქედან გაკვეთილს. ჩვენ უნდა მივხვდეთ. ანუ როდესაც მოვიდა დრო და ანგარიში მოთხოვა, აი ეს ანგარიში ბატონი არის ზოგადად იესო ქრისტე, რომელიც მოვიდა და თხოვა ანგარიში ჩაბარება. და ხვდება რომ აი ეს ამათ ანგარიშს ვერ აბარებენ და მიმართეს 1000 გვარ სისულელეებს, აი ხრიკებს. ეს არის ის სადაც ფარისევლები მას ეპაიქრებიან და უნდა გამოიყვანონ თავიანთი თავი. ანუ ხვდებით რა დატვირთვას ეუბნება იესო ქრისტე. ამინ. და მე მომხში ვკითხულობ, შეაქო ბათონმა უსამართლო მნე ხერხიანად რომ მოიქცა, რადგანაც ამ სოფლის ძენი სინათლის შვილებზე მოხერხებულები არიან თავიანთი მოდგმაში. აქ უნდა ჩვენ მივხვდეთ რა არის სინათლის შვილები. ფარისევლური იუდაიზმი ასწავლის, რომ თორის ყველა მასწავლებელი რაბინი, ვინც სწავლობს, ისინი ითვლებიან სინათლის შვილებად. რადგანაც თორა ივრითული სიტყვაა და ერთ-ერთი მისი განმარტება ორ ნიშნავს სინათლეს. აქედან წამოსულია სინათლის შვილები. და იესო ასწავლის ეუბნება, რომ ის ადამიანი, გარეწარი ადამიანი თქვენზე უფრო მეტი მოხერხებულიაო. აღმოჩნდა ვიდრე თქვენო ამ მომენტში, რასაც თქვენ ახლა მემაბრალებთო. ხვდებით?
ეს არის სარკაზმით ნათქვამი იგავი, რო იცოდეთ, ჩემო კარგებო. ამაში არ არის ჩვენ არ უნდა მივიღოთ ეს როგორც ბუკვალოდ. ეს არის სარკაზმი. და აი მეორე უკვე დაცინის იესო და სარკაზმით ამბობს. და მეც გეუბნები თქვენ შეიძინეთ მეგობრები უსამართლო მამულისაგან, რომ როცა გაღარიბდებით მიგიღონ საუკუნო სავანეში. სავანეს არასტორიისაა, სამყოფელი ითვლება რა. სავანეს სამოთხეში არ მოხვდებით, იესო ამას არ ამბობს. ეს ერთ-ერთი სიტყვა ეს რომ იცოდეთ. ანუ სამყოფელი. მაგრამ ეს არის იესოს მიერ ნათქვამი სარკაზმით. ეს არ უნდა მივიღოთ ჩვენ ბუკვალურად და სერიოზულად უკვე მოციქულებს ეუნება უკვე მეათემულში. მცირედში ერთგული ბევრშიც ერთგულია და ვინც მცირედში უსამართლოა, ბევრშიც უსამართლოა. აი ესა გაკვეთილი, რასაც იესო ეუნება. ის მცირედშიც, რომელშიც თქვენ ასწავლითო, რომ ცოდვილებია, რომ იმაშიც არ ახართ ერთგულებიო და თქვენ ვიღარ განდობთო თორის თლიან განმარტებასა და ამასო. ხვდებით რა ამ იგავის არსი რაში მდგომარეობს? ეს არ არის ჩვენ მოკარგებო, აქ იესო ჩვენ არასწავლის უსამართლო ფულით შეძენილი მეგობრები შეიძინო, რადგანაც ეს ეწინააღმდეგება ჯულს, რადგანაც ზაქემ, რომელმაც უსამართლოდ შეიძინა ფული, მან მონანიები თქვა 7 გზით უნდა ავანაზღავრო ყველასო. ხვდებით, ჯულის მიხედვით ასია და ამ დროს ეუბნება იესო, აი დღეს მოხდა შენი ამ სახლის ხსნაო. მონანიებამ მოიტანა ნაყოფი. აი ეს ნაყოფი ნიშნად გამოსწორება ვისთანაც შენ, მაგრამ აქ რომ ჩვენ ვივარავდოთ, რომ იესო თითქოს ასწავლისო უსამართლო დაგროვებული ქონებაო, დაურიგოთო, ხალსო, გაჭირებულ ღატაკებსო და ამით ჩვენ გამოვისყიდით, ცოდებს ეს არის სისულელე. ხვდებით, აქ უნდა ხვდებოდეთ ჩვენ, რომ იესო ასწავლის სარკაზმით ეუნება და შემდეგ უკვე მოყვება ამ განმარტებას იესო ქრისტე და ეუნება, რომ ხო და უსამართლო მამონას უერთგულე ჭეშმარიტ ვინ განდობთ. ანუ იმ საქმეში, რომელშიც თქვენ ღმერთმა განდობთ, იმაშიც ერთგულები არ ხართო. იმ ფულის იმაში, რომელსაც ისინი ასწავლდნენ, იმაშიც კი არა ერთგული იყვნენ და ატყუებდნენ ერთმანეთს. აი ამაში მდგომარეობს ფარისევლების მხილება და ეს მან უთხრა მოწაფეებს, რადგანაც მოწაფეებიც არ ჩავარდნილიყვნენ ასეთ ხიბლში, რომ ჩვენ მოგვეცა თორის განმარტება, სწავლება და მარტო ჩვენ ვართ და თქვენ არავინ არ ხართ და ეგეთი რამე. აი ეს იგულისხმება აქ, ამას გულისხმობდა იესო ქრისტე. ანუ ჩვენ მივხვდით, რომ იესო ქრისტე როდესაც დაუწყეს ბრალდება, რომ ის ცოდვილებთან ზის, იესო ამ ხელს მათ, რომ თქვენი სწავლებით ცოდვილები არ არსებობს, ებრაელები არ არიან ცოდვილები. მაგრამ იესო უპირისპირდება და ეუბნება, რომ ბიბლია თორა ასწავლის, რომ ცოდვილები არსებობს. მათ ჭირდება დახსნა და განთავისუფლება. ეს ორი იგავი მოყავს. რომ ღმერთისთვის ერთი მნიშვნელოვანია სისავსისათვის, რადგანაც სისავსეში მოქმედებს ღმერთი. აგრეთვე ინდივიდუალური ადამიანის მნიშვნელოვანია. აქედან წამოსულია და ბოლოს ეუბნება დაკარგულ ძეზე მოყავს მაგალითი. ანუ თქვენ რასაც ასწავლითო იესო ეუბნება, რომ პრაქტიკაში არ არსებობს ესო. მაგრამ თქვენ რასაც ასწავლითო, იმაშიც ერთგულები არ ახართო. ამაში ამხელს იესო. და ყველაფერს ამით ასრულებს იესო ქრისტე მდიდარი და ლაზარესი იგავით. რადგანაც თქვენი ბოლო იესო ეუბნება სასამართლო იქნებაო, რომელსაც თქვენ გასამართლებითო. აი ესაა ჩემო კარგიო მთელი იგავის ამის კონტექსტი და არსი. რადგანაც ჩვენ ვკითხულობთ შემდეგ ფარისევლები უყურე ყოველივე ეს ესმოდათ ფარისევლებს, რომლებიც ვერცხლის მოყვარული იყვნენ და დასცინოდნენ მას. ანუ ფარისევლებმა მას ეს სიცილით აიღო. მიიღეს ეს ყველაფერი. რადგანაც იესომ სარკაზმი თქვა, ფარისევლებმაც გაიგეს ეს სარკაზმი და გაეცინათ. ხვდებით რაში მდგომარეობს ეს ყველაფერი. ეს არის იგავი სარკაზმით ნათქვამი. და აი ეს მინდოდა ამის თქმა, იმედია გამიგეთ რა რისი თქმაც მინდოდა, იმედია სწორად გადმოვეცი. თუ რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ ამ ვიდეოს ქვემოთ კომენტარები და შევეცდები განმარტებას. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველა ის განმარტება, რომელიც არის, ყველას აქვს ჭეშმარიტების მარცვალი. მაგრამ მე შევეცადე მათი განმარტების წინამდე კი არ წავსულიყავი, მე შევეცადე უბრალოდ ებრაული ტრადიციიდან გამომდინარე ისტორიული, კულტურული ანალიზის
მე თვითონ დავიბედი ახალ სიტყვას. ანუ შევეცადე ებრაული თვალთახედვით გადმომეცე ამ იგავის არსი. რომ ეს იგავი არის სატირა, სარკაზმი. ძალიან ბევრი ხასიდური იგავები არის ესეთი თუ შეიძლება წიგნი არის ხასიდური იგავები და იქაც ძალიან ბევრი იგავებია ესეთი სარკაზმით ნათქვამი და ესეთი დაცინვითაც ნათქვამი. ეს ებრაულ ტრადიციაში არსებობდა, რომ ეცოდეთ. აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის. მადლობა ყურადღებისათვის, იმედია დიდი სიტყვა არ გამომივიდა და საინტერესო გამომივიდა ახსნა. მადლობა ყველაფერს. დაკურთხოთ უფალმა.